აბა როგორ ახართ მეგობრებო, გილოცავთ ყველა სახალწელს. დღეს ბედობაა, ეხლა როცა მევიღებ ამ ვიდეოს, ბედობა არის ეხლა. გილოცავთ ბედობას. აქ როგორ დაბნელა. გილოცავთ ახალწელს, ბედობას ყველაფერს ერთად გილოცავთ. ბედნიერები ყოფილიყავით ყველა თქვენი ჩაფიქრებული სურვილი აქ ხდენოდეთ. თქვენ ოჯახებთან ერთად წარმატებები და წინსვლა, მხოლოდ მხოლოდ წინსვლა, ერთი ნაბიჯიც კი არა უკან. ეხლა ვიმყოფები ერთ-ერთ დასახლებაში, სარი პენსილვანიის შტატი, მეგობრებო. ხო და ვიფიქრე, მოდი მეთქი ჩავწერ ერთ კარგ ვიდეოს, მიულოცავ მეთქი ჩემ საყვარელ ხალხს, მთელ საქართველოს, ვინც ამ ვიდეოს ნახავს. და ცოტათი მეთქი ესე ჯიგულად კარგ ვიდეოს გადავიღებთ ხო? ხო და ამ სოფელია თუ დაბა რა ვიცი, თაუნი ერთ სიტყვით. ამ თაუნს ქვია მიდვილი, არის პენსილვანიის შტატში, ოჰაიოსთან ახლოს. ხო და აი ახლა ვიღებ მოკლედ ვიდეოს და რაღაც ახალ და საინტერესო ამბებსაც მოგიყვებით მეგობრებო. ცოტას გავისეინი, გამოვისეინებთ. მოკლედ საიდან დავიწყო არ ვიცი, მაგრამ ალბათ დათვალიერებით დავიწყოთ, რა ვიცი. ნაცდი ერთი გზა არის, ერთი გზა ყოფს ამ დაბას, ესე ვთქვათ. ლამაზად არის მორთული ყველაფერი, ახალი წელია ბოლოს და ბოლოს. ძალიან უხარია ყველას, ყველა ისეთი გახარებულია, რომ მოკლედ მეტი არ შეიძლება. ხო, აი გიბსონ ჰაუსია ეს, გიბსონ ჰაუსი ლამაზია ძალიან. არ ვიცი როგორ გადმოსცემს ტელეფონის კამერა, მაგრამ თითქოს ყველაფერი ნორმალურად. ო, ნახე შეშიგიცაც როგორი მორთულია ეს. რაღაც იქნება, რა ქვია. ეს იქნება 1856 წელს არის აშენებული. არ ვიცი რა არის. ნამდვილად არ ვიცი რა არის. გავისეინოთ. გავათვალიერებთ. რაღაც რაღაცებს. ხო და მოკლედ ის თქვა მინდოდა თქვენთვის მეგობრებო. ეხლა ეს დღეებია, ერთი 3-4 დღეა. ჩიკაგოს შტატში ვიყავი. ილინოისში, უფრო სწორედ ილინოის შტატში ვიყავი, ჩიკაგოს შტატში ვიყავი, არა ის. ილინოის შტატში ვიყავი, კონკრეტულად ჩიკაგოში. შეხვდი ქართველებს. ხო და შეხვდი ქართველებს, ახალ ჩამოსული ქართველები არიან. მოკლედ ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი. და ვერ შოულობენ ვერც სახლს, არც ფული აქვთ, არც არაფერი არ აქვთ. მოკლედ ვინც უნდა დახვედრო და აქ ზოგს, განას უყელას რა აი ზოგს, ვინც უნდა დახვედრო და ისინი ვერ დახვდნენ, იმიტომ რომ იმათ თავის საქმეები გამოუჩნდათ, ესენი რეალურად გარეთ დარჩნენ. მომწერეს ინსტაგრამზე, რომ იქნებ რამე დაგვეხმარო. ხო, ნუ მე რა უნდა დავეხმარო? როგორ უნდა დავეხმარო? ყველანაირად ვეცდები, რომ ყველანაირად დავეხმარო, რაც ჩემს ძალებშია, მაგრამ მე როგორ უნდა დავეხმარო ამდენ ადამიანს? ეხლა რო იყოს 1-2 ადამიანი კიდე ვიღაცა ახლობელთან ვაცხოვრებს, სანამ სამუშაოს დაიწყებს, მაგრამ ძალიან ბევრი არიან რა. ხა არ მინდა რომ თქვა, რომ რამდენი არიან, ესე თქვა. ძალიან ბევრი არიან. ხო და თან ზოგი ახალი ჩამოსულია, ზოგი ძველი ჩამოსულია, ზოგი საცხოვრობს, ზოგი საცხოვრობს და აი ესე გარეთ არიან რა, მოკლედ რა. ხო, მოკლედ ერთი რაღაცა მივხვდი, რომ მოკლედ აქ ჩამოსვლა ჯერჯერობით არ ღირს ზამთარში. ეხლა თუ იმას გადაწყვეტილი გაქვს და თუ ახლობელი არ აკავთ აქ გარანტირებულად, რომ გვერდში დაგიდგებათ,
ეცადეთ რომ არც ამოხვიდეთ, იმიტომ რომ ძალიან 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 ჭირს აქეთ მეგობრებო. ვინც კი ფულით არის ჩამოსული, იმათვისაც ძნელია, იმიტომ რომ ძალიან არის გაძვირებული სახლები. ნახო და მოკლედ ავიცი, არ გირჩევთ, არ გეგონოთ რომ არ მინდოდეს თქვენი ჩამოსვლა აქ. ჩამოდით, კაცო, მე პირიქით გამიხარდება თქვენ თუ მოიხოდები და ყველანაირად ჯანზე იქნებით ამერიკაში. მე პირიქით გამიხარდება, მარა რო ვერ მოიხოდოთ, უფრო მეწყინება რა. ძალიან გამიწყდება, უფრო სწორედ ესე რომ ვთქვა რა. აი ხიდე გადავდივარ. ამიტომ კარგად გაანალიზეთ, სანამ წამოხვალთ, ვისთან მოდიხართ. თუ მართლა ძალიან ახლა არ გიჭირთ ისე რომ ბოლო წვეთი გაქვს დარჩენილი და იმაზე თანახმა ხართ, რომ გარეთ იცხოვროთ, ან სადმე მეტროში იცხოვროთ, ან რა ვიცი, სადმე ამ ყინვაში პალატკა იშოვოთ და იქ იცხოვროთ, გირჩევთ რომ გაზაფხულამდე მაინც დაიცადოთ რა. ხოდა ეცადეთ რომ ძალიან აზომ გაზომოთ ყველაფერი, აწონ დასწონოთ. გალამაზია იესოს დაბადება. ხოდა ისე წამოხვიდეთ მეგობრებო. ძალიან გაჭირდა მოკლედ. მოკლედ იქიდან იმ ხალხიდან ვინც ნახე, სამი ჩემ მეგობართან დავტოვე და დანარჩენს ვერაფერი ვერ უშველე, იმიტომ რომ მე მეტი ესე ვთქვათ პრასვეტი არაფერი არ მქონდა რეალურად. დარჩნენ დანარჩენი გარეთ, ეხლა რაც მქონდა ფული მე გაუყავი და დაუტოვე რა. რომ მეთქი რაღაცა საჭმელს მაინც შეჭამენ და ცოტა გათფებიან, მარა რავი აბა, ყველას ვერ დაეხმარები რა. ეხლა ზოგმა უყურა ჩემ ვიდეოს, ნახა ჩემ ბოლო ვიდეოები, სადაც თქვი რომ მეთქი გაძნელ და მეგობრებო, თუ არავინ არ ყავთ, ისე არ წამოხვიდეთ. წამოდით, მაგრამ ძალიან ძნელია აქ დამკვიდრება უკვე, იმიტომ რომ არც სამუშაოა და არც არაფერი. მოსახოდი, ხელმოსაჭიდი არაფერი არ არის, თუ საბუთი არ გაქვს. სანამ საბუთს არ აიღებ, ვერ მოიხოდები ისე სწრაფად, როგორც ადრე იხოდებოდა ხალხი. ხოდა წამოვედითო მაინცო, გავრისკეთო რა. ხოდა ზოგი უკან წამსვლელია, მაგრამ იმის ფულიც არ აქვს, რომ უკან წავიდნენ. მოკლედ თუ მოკლედ ძნელია მეგობრებო რა. ეხლა ამ ვიდეოსაც ისეთი ახალი წელი, ეხლა არ მინდა რომ რაღაცა ცუდი ხასიათი მივცე რა, ესე ვთქვათ, მაგრამ ესეთი ამბებია რა. ეხლა ვერავის სახელს და ასე გვარს ვერ ვიტყვი ხა ვის და როგორ შევხვდი, მაგრამ ძალიან ბევრი მოკლედ ვინც წამოვიდა საქართველოდან ცხოვრობს გარეთ, ნიუ-იორკში და ჩიკაგოშიც და იმაშიც რა ქვია, პენსილვანიაშიც. ძალიან ბევრია ესეთი, ამიტომ კარგად აწონ დაწონეთ რა. ზამთარში წვანე ბალახი გინახიათ. გაზონია უნიკალური. კი ლამაზი დაბაა ჩემო მეგობრებო, ხო არის მაგარი. ეს ალბათ სკოლა, ჯეიმსტაუნ ერია ჰაი სკულ, ხო სკოლა. ახალი წელია მეგობრებო. აუ ეხლა ხალხი როგორ ქეიფობს საქართველოში. ძალიან კარგი. ხო კიდე აი სიტყვა შემიძლია თქვენთვის მეგობრებო. მე რა ვიცი რა გითხრათ, მაგაზე მინდოდა მეთქვა რომ ძალიან თხილად აწონ დაწონეთ და ისე წამოდით. სხვა ისეთი არაფერი, განსაკუთრებული ეგეთ ცუდი ამბებიდან არაფერი. ხო
კიდევ მინდოდა მეთქვა ესე იგი რაც ეცით ჩემი გულის ტკივილი ამდენი ვაჟკაცი რუსები რო ჩამოვიდნენ ჩვენ საქართველოში და ჩვენი ქართველები კიდევ უკან რო გამორბიან აქეთ ამერიკაში რო გამორბიან უბრალოდ თუ სხვაგან რო გამორბიან ეგრე უნდა იყოს წესით თუ პირიქით უნდა იყოს ჩვენი ქართველები უნდა ჩამოდიან საქართველოში და საქართველოდან უნდა გარბოდნენ ოკუპანტები აი ეს ოკუპანტები რომლებმაც გვესროლეს თავის დროზე და წაგვართვეს მიწები ეხა ჩამოდიან და მეთმა არაქნას მე პუტინმა გადაწყვიტოს რომ რაღაცა შეიერთოს თავისი ეგონოს რაღაცა მიწები და აი უკრაინასავით დაგბომბოს მაგრამ უკრაინელები მაგრები არიან რა როგორც იტყვიან სლავა უკრაინე გიროიემ სლავა მაგრები არიან უკრაინელები საღო მაგათი რავი მეგობრებო რა მოკლედ ერთ-ერთი ჩემი გულის ტკივილი კიდე ეგ არის რომ ჯერ ბომბავენ მერე ჩამოდიან და ვითომ გვიძვრებიან ჯიგულად აი ჩვენ გამოვეკეთეთ რომ ომში არ წასულიყავით ერთი მნიშვნელობით კარგია იმიტომ რომ ისინი ვინც გამოიცნენ იმათ მაინც არ გააგზავნიან უკრაინაში და არ დაბომბავენ საცოდავ ხალხს და არ გააუპატიურებენ ბოდიშ თან სიტყვაზე და არ დახოცავენ პატარა ბავშვებს მეორე მხრივ ცუდია იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ერხევა ვითომ კი შემოდის თანხა მაგათ მხრიდან მარა ვისაში ჭირდება მაგათ თანხა და რა ვიცი მე პირადად ამერიკაში ვარ და ამერიკიდან ლაპარაკობ ახლა შეიძლება ვატრაკე კიდეც მარა საქართველოში ვინ ცხოვრობს ალბათ იმათაც ეგეთი აზრი აქვს რავი ჩემ ახლობლებს ესეთი აზრი აქვს ძალიან უტყდება ყველას რომ სამდენი რუსი ჩამოვიდა რა შეიძლება არავინ არაფერში დამნაშავე არ არის და არავინ საერთოდ ერთი ადამიანიც კი ვინ ჩამოვიდა არ უჭერს მხარს პუტინს მარა მაგის შანსი ხო არ არის ახლა მეც ძალიან ვამეტებ მაგრამ თვითონ ფაქტი რომ სადაც რუსები ჩავიდნენ საცხოვრებლად თუ დასათვალიერებლად იქ დარჩნენ და მერე პუტინი ჩავიდა იქ და ის მიწები აიღო ფაქტები გვაქვს მაგის ჩვენ თავზე გამოცდილი აუ და მე კიდე აქედან ვლაპარაკობ ისე ვიზახე ამერიკიდან ახლა არ ვატაკებდი ამდეს მაგრამ გული შემტკივა ჩემო მეგობრებო რა თუ არ მოგეწონებათ არ უყვოთ ამ ვიდეოს მაგის დედაც არ არის პრობლემა არის ნერვიულო თქვენ მაგაზე უბრალოდ მინოდა და ახლა ახალი ვიდეო ჩამეწერა კაი ხანი არ გამოვჩენილ ვარ მეც დავრბი ვარ ზევით ქვევით ხოდა ახლა მინდა რომ მოგილოცოთ ყველას ახალი წელი ვისურვოთ ყველას ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება ყოველთვის ჯანმრთელად ყოფილიყავით თქვენ ოჯახებთან ერთად, თქვენ საყვარელ ხალხთან ერთად. მხოლოდ და მხოლოდ წინსვლა გქონოდეთ ყველა თქვენ დაწყებულ საქმეში, ყველა თქვენი ჩანაფიქრი აღსრულებოდეთ და ბედნიერად იყავით ჩემო მეგობრებო. ვეცდები კიდე რომ ახალ-ახალი ვიდეოები გადავიღო შეძლებს და გვარად. და შემოგეხმიანოთ ხოლმე. ესაც როგორ გამოდის რა. როგორც მომიხერხდება, ისე გავაკეთებ ხოლმე, ჩემო მეგობრებო. ჯანზე იყავით, მაგრად იყავით. ბედნიერად და არ მოიწინოთ რაც თავარია.